Мистер Пинч, როგორ ფიქრობთ, ჯემმა მოკლა ბუბეველი? ბიჭი არაფერ შუაშია. ბობი საკუთარ დანაზე დაეცა და მოკვდა. შავკანიანი კაცი უმიზეზოდა მოკლული და მის სიკვდილზე პასუხი არავის უგია. მოდით კუტრებს ვაცადოთ, თვითონ დამარხო საკუთარი გვამები. ეს რა კანონდარღვევაა, როდესაც ჩვეულებრივი მოქალაქე დანაშაულის აღკვეთის მიზნით თვითონ ჩაიდეს დანაშაულს. თუ გინდათ რომ წავიდე და ეს ამბავი ყველას შევატყობინო, ხო მეცით რაც მოხდება ამ ყველაფერს. მაგოში მცხოვრები ყველა ქალი ჩემი ცოლის ჩათვლით ყოველ დღე ტკბილეულს და ნამცხვრებს არ მოაკლებს მას. ჩემი აზრით, ადამიანმა რომელმაც შენს და მთელ ქალაქსაც დიდი დახმარება გაუწია, საკადრისად უნდა დაფასდეს. მისი გასამართლება სირცხვილი იქნება. ჩემთვის ის არ არის კვლელი. მე მის დანაშაულს საკუთარ თავზე ვერ ავიღებ. ასეთი გავლენიანი პიროვნებაც არ ვარ. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ბოლო-ბოლოს შერიფი ვარ ამ ქალაქში. ბუბეველი საკუთარ დანაზე დაეცა. სამემშვიდობისა. Mr. Tate Martalia. რას გulisxmob? ეს იქნება. ასე ვთქვათ. Sort of like. კაჭკაჭი რომ მოკლა, ხო? მადლობა არტურ. მადლობა ჩემი შვილებისთვის. როდესაც ვიღაც კვდება მეზობლებს საჭმელი მოაქვთ. როდესაც ვინმე ცუდა და ყვავილები და 1000 წრილმანი ყოველდღიურად. საშიშიბო ჩვენი მეზობელი იყო. ანგვა ჩუკაური თოჯინა. გადახილი საათი. დანა. და სიცოცხლე. ერთხელ ატიკუს მათქვა. ადამიანს მანამდე ვერ გაიცნობ, სანამ მის ხეულში არ შეაღწევ. მაგრამ რედლის სახლის კართან ამ ყველაფრისთვის დგომა უკვე საკმარისი იყო. ზაფხული, რომელიც დიდი ხნის წინ დაიწყო, დასრულდა. მას შემდეგ კიდევ ბევრი ზაფხულიც დადგა და ბევრი შემოდგომაც. საშიშიბო სახლიდან გამოვიდა. ორს ფიქრობ იმ დღეებზე. ჯემზე, დილზე, საშიშიბოზე და ტომ რობინსონზე. და კიდევ ატიკუსზე. ის მთელ ღამეს ჯემის ოთახში გაატარებს. და დილითაც, როცა ჯემი გაიღვიძებს, იქ დახვდება.